Samuels, modit David Scotger, ra imiti tu ra unda opozițias, baton zuras șevechit hebi, bolo cu ira, ikreba ati dreț, am taur, am nici nu l-am dat gact, urda, im toal sa zrisitrom, stilops, ra zahal inițiative, bica muak enos, șemuk tavazus, ra saga de sahado, șegava tebi, da se șemdec. Rom ara, ucă da nici nu l-mitingi, picrop tu ara, rom sahma lisat actio bagamoi cine, imi stui staurubam, rom tkuen dagenahat, rom isra. Am zis aketeps, sucu, am crezut să pasu cu deșeul băieți mitinge arcem de gari. Com? Mulți sănătăți olimpici, dădim aluam atoviciți, mulți sănătăți când ma urbez, arat xadem ma kit xade pasu chiar ismartivi, ara, cu care nașia arșec mi leunzi mesi economicul nu ducam arăba, cu un guacșa xade savalu to crezisi, romesat outsvet nu copa, kide uprunzi mesi de capizogadat economicași, istras zehlari xade darasat, exact nu usmo xale oba, gawar se nu ducam arăba se scolo dasat crisia, cu un da velo de tru guacșa este tizel tizel, adnă xeruzgan malobași mai întic neba kide cigare bisu prometat zda, șemu savale bisu kide uprocaleba, samușavat kide bisu kide uprom Da cargoa, este arii samtul xarot, Israel, cerjerobi tararia. Asta cu economica zi, magram auzit ai sa xeba, imitor economica sa xeba, visi canalul de savol de gris, regulat si aset tipis. Și de câteva mici băhome, am ascultat de ba tarobis cuidan. Concretul de câteva mici arsere, ba rar radicalul n-a bici bizi gătit cum să apere tarobă. Mici arsere, cu care gămoi cunosc crize. Sîndan, tuta cei tarobis cuidan, guse mici cerki de, guse mici gânt schade bero, cu care nașia aranări crize si arari, a esca gânt schade. Tuta pina asta ministru, visam mici aranări sa crize. Sîndan gămoi sîs câteva mici auzire, ba rar arsere, bops. Da, isi rasă zis niște auzire, ba răgat camere bici moțe răzat, dar răgat ramdini mi milioane lari bugete ișem tiri baze. Am as aranări ca ușire, cu care crize. Tuta salam, cei ni chartu da isca budem, ba tu nu dar e ba noi zemit chiarum. Guși Nisini comitetii gani xilavdene sa bugete comitetii gani xilavdene naționalul moderat bismirșe tavaze bul samok medo paket da i caravin miuida. Picrop tromu ca daguia nebulia dialogi da uca aiam cuci dan sau bris regimje unde gada uide sa opoziția tu ai tcuat ai ratom ar caerte tcuat aiam discusiași. Ho, isat nu cemul iari, ce ens anticrizisul paketi, a kedan, scalcul componente, ce ens aurot heliorit celia, ok, dați că vor testa sametic alidan, mi-e mačo, izdasat că și vor testa sametic comitet, se dau diodiro, vor se cromic comitet, se sapina su comitet, da, mutuat gosmodoro, ce național obiscuidan, ce uisa asta lubele, arapere auchis, mi-e comitet, se agarda diodiro, pirata, holdan, hold, plenarul se sieze, vihila, homes, ho, sa canon proiecte, da, turam izgazere, ba unda, test paketi, igdeus, și ulet gani, hilon, gamma, ois, plenarul stomaze, auzibat, mi-e vikne, mi-e sit sandgeni, anticrizisul, kegmis, ce ni, da, sa parlamentul. Rezoluția o țin, muzea de bulgari, sau ce văd gama pe noi se tu mat moițone, bădăm xas da ucerin, ce n-amas xodan xod miuse. Bădis, ganu xila, ganu xila, tu pe da moiș minu, taba ra azri, acu chamu cali pe buli, masul, baton, no dars miu mar tava, erti rom, didi xani, sac mau xani, rom, național muzeu bas, ragaz garco uli, samuk me do pageti, acu ce tava ze buli, magram, acam de ar muhtara, misi gan xila, umrali soba, uar sam bob da, tavro bistan, erta de regim și gane xila, cu at mim dinare, cu a canaște situația, a echla ratum cadet Uite, trum gange hilat, dar rogoriat cu anidam. Segi, mi-ar trebui auria, mi-ar trebui zura, scoatașul, segi, batoin David, segi, da, mi-ar trebui, pe nicom de stau jumări bizante, bu, dacă am de ro, activure, bi, sa gomim de domnul Șeobaci, ori să zgamul lobaci, are să o desargopile națiunii, mi-ar trebui zura, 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 mi-ar trebui Cuen, zalean, xirat, segimat, mă ucot de brita, ca tu solicit la vimihmare, romi sini, tuat, pierovani oponente, opilicoi. Race, e vaca, ucna uriran tua. Twiton, isaris, am dat gain lebis, acuia proiectis autori. Dat fena hevaria, ugo, mehutet, gavitanet, comitetis Thomas. Ehla, tu, twiton, segi, proiectis autori, aric nebuda, rogor mohteboda, misi gahilva comitet, zesho, reglamentis, da, reglamentis, garișum, gavitete, bies, ucna uriran, tu, vadon, zurab, tu, es mogeh seneva, tu, utkven, Ubra od verganu hilab, de dimitoro, ce am șevitan, trista este și tu în armodi hart, am izgamo, ce ne zic, izule bulu, tu ebit holmero, mesa, scoajul, este stagnații, dați levis, este ai dat gain levis, tu ai proiecte, omelis, tu ai gargo, ulgonizi, bebi, hoceam. Dacă tu ai echit, dar tu ne bulu, nu ai dat imisa, eu ne nic tu național, urmă să obțin rebituara. Da, tu ai echit, tu ai echit, tu ai urțiat să ține de gondă, stori de imaciu am bupro. Sored politicuri momenti, ici arbobs, dar, cu adevărat, se bizar, zimgelu, magalitate.
Aici meore muhli, am dat gheile pe ochi ariso, meronul bax ma uțodebden, rome se ghi, am uitat dolari, da, odcoat am uitat lari. Roca, suliet sa cina de go, odcoat gan scade bim sa ghete ben, odcoat e tercida, odcoat economicul sa ghete ben. Când am arătat, am uitat, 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 când îi chilet cu elam, care tine bolstoma, să apine să bugetul da dargobriu economicis, să arăți cu un oponent de vise, acum odcualificuri oponent de vise, la acel smeneli beuri cadă, dar nașveli zâlian cura trebuie să cuide boda, să arătul zmo să chleu ba, am care tine bol comitet istomers, dar n-am dulat beuri cu toi, rame a chilet cu aiso. Probleme biro, probleme bi, așa, am să radi de la. Cât își anume, mai baton David își așteptat să mă uiți medite. Politicas tavșecavebis, vtkvat harjuis am rezervebis, tkven etanxmebodit akamde, ra sheitsvala. Ho, ha, ise gamovida, ro, es ekonomikuri krizisi, romelis kveqanashi ar shekmnit, rom imis brale qopida, ro me orjer ar gamoçxadi safinanso komitetze da Comitetul de gamut scade blubă, am crut scade arena de probleme rari. Aici e bai masro, ba când scade băguți cele sate rulul bax mă uți odept, că este zul cei coșetan de jeki de rulul sate pilul a dai scolariz gau pasurebam. Da ce ne rulul bax mașina am dulet mă uți odept, îmi se agero garpol rezervi ca e harja, mașina jeki de condai rulul bax pei rezervi. Îmi se atuși ro vargne ar copilico, zalian strapid, am asar gamut cea panică, n-am dulet toate tebi, am gând scade, ce ne am isvor oparasul se agero tebi. Tunța dresi, givez ar mai zăt chels, bagaze. Ei, tunța ei, tunța coela gând scade, bașo mă ceva cam asta de cășe, bide asta de asta de damate bit, am bob ditro. Eronuri banki ar arăsi institutul romelic laris curs daice, se sarare visi funcția, dar mașeul în hodan hod, vardnist, empi, șecereba, magram, isro, laris curs, da stabilul de zdagam cardes, am aș cedeba, e tot lipis gazdele. Alțiva dagi prundebit, tu când am boxim sa șolba, s-o programatui sau obrot, mi-un din ale situații, mi-a baton David, mi-a dat ce-au tot sau obar și baton David, dava ima zerom, ase jobia gaketes, tu ise jobia gaketes, romelic, e tava zepata paketi, uketesia, modit, ori de cuci gavac, zel, tam tema sau obar, mi-am Lianu băși, mi-au xalat imi să rogoria gegma. Zâlim nu știu ania vin cana xorcele bismaz. Anu șezleb stuara cana xorcele. Am de întârg ia gegma. Erti să aici trebuie ore vișe uzlia, tășe uzlia stuara cana xorcele. Mi-e cine stuara? Am tauro băim șe mat gândul. Pentru mulți dres aris. Aris tu is grupi romosat șe uzlia. Argi gegmi șe am trovași. Cuernis crezisidan, șecmeli crezisidan camuquana. Tuara, am tauro bă mi-e cine stuara? Șe uzlia. Opoziția coșt poșa. Național bă mi-e cine stuara? Arat cu un rogor mi-e cine stuara? Da, picroptorul tu arăt, dat gadros, în regim și gada uides opoziția, roța, e cu cucida ne la parakeba, cu atât m-au robat, da, umrali sunt. Mogesalmevit, tavi sunt pulma democrate, am sakit rotan dacă o șirevit, și am văzut pe și arăt, că am uhat, ce e în poziția, Jerky de Merece Comitet, și stau zdomarovi, ca în ianuarie și conta. Consultații pe rogurs comitetul stau zdomarovi, da, sau și comitetul este vorbit ce uhtit, Gheorghi Kadagidzes, Vesaure Vodit, Taurobis, Eurobis, Ministrebs. Jerky de mașin ianuarie-șua tu ești roța, sau altă criză, se ai sacmot gamțoe bulico, mepi da da, tu erda un inahe, da, și se va mi s-a trăit, tu musa hleu bi sumra ului subam, tu erda inahe adecvaturi kmedeba, da, reagireba, da, procese bi șefa sebam, taurobis hridan. Romelis struliat are adecvaturi, uite, mara feri arhteba, garga tari, oda feri, oda feri, garga tikneba. Es, are sac mari seiko, imponzer, odesat, sau altă cursă, ca canebu.
გადაჭიმული, ასე ვთქვათ, კრიზისში. Და უკვე იმის დანახვა, რომ ეს მობრუნდებოდა და უკვე რაღაც ძველ ნიშნულებზე დადგებოდა, კიდე შეიძლება ვიღაცას ჰქონდა ამის გარკვეული იმედი, ეს წარმოუდგენელი იყო და დღესაც შეიძლება ვთქვა, რომ თუ ვინმე ამას ფიქრობს, რომ ლარი ხ დაბრუნდება მალე ერთელ 8-ზე ან ერთელ 9-ზე, ეს არასერიოზულია. ეს იყო დრამატული შეცდომა თქვენ მიიჩნევთ? დიახ, ეს იყო ისა, როცა გამოჩნდა ასრული უსუსურობა მთავრობის შეეფასებინა რეალურად იმ მომენტში მოქმედი შემთხვევები და აღარ ვაბრუნებ პროგნოზირებაზე, როდესაც ბიუჯეტი შემოდიოდა და ჩვენ პარლამენტში ხდა ეს მექანიზმები არა გვაქვს, რომ სუსტი გათვლები ჩაგვეთ, მაგრამ ფაქტი იყო ის ტენდენციები, რომ ექსპორტი უარესდება, ვაჭრობის დეფიციტი იზრდება, ტურისტების ოდენობა არ იზრდება და შემოსავლები ნაკლებია, გამომწვევი ნაკლებია. ეს უკვე სერიოზული სიგნალები, ყოველმხრივი სიგნალი იყო, ასე თქვა. ეს უნდა მომხდარიყო ნოემბერში, როდესაც თქვა საჯაროდ გამოქვეყნდა ეს მონაცემები და დავინახეთ თუ გაცილებით არ ჩანდა, მაგრამ აი დამტკისების პერიოდში უკვე შეიძლებოდა გარკვეული, ასე ვთქვათ, ну, რაღაცა ნაბიჯების თქვა, თუნდაც კურსის ერთი რვაზე კი არა, ცოტა უფრო სხვა სხვა იმ ნიშნულზე. ეს არის გეგმის შემთხვევაში. პრინციპული ის არის, რომ მთავრობამ ვერც პროგნოზირება მოახერხა და ვერც ადეკვატურად შეაფასა იმ მომენტში, როცა ეს იყო პრობლემატური. და დღეს, როდესაც ახლა იმ გეგმაზე როცა საუბარი მოგეხსენება, ეს გეგმის მოლოდინი ჰქონდათ ექსპერტებსაც, ჰქონდათ პარლამენტარებსაც და თავარია, რომ მთავრობამ თვითონ თქვა, აქ ხომ მარტო იმაზეა, ჩვენ მოლოდინი ქონდა ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას, პოლიტიკოსებს, ყველას ქონდა მოლოდინი, რომ თავრობა თვითონ თქვა და ასახელა ციფრი მახსოვს 5 მარტი, შემდეგ სხვა ციფრები და ამის შემდგომ მოხდა მოსმენა, რომელიც საკმაოდ ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, თუმცა მაქსიმალურად თავი აერიდეს სასესიო მოსმენაზე, რაც მიმაჩნია, რომ არასწორი იყო და როცა თავრობა უკვე გაურბის და პარლამენტი გაურბის გარკვეული მწვავე საკითხების საპარლამენტო სესიაზე განხილვა ვას და ეს არანაირად ვეღარ აუნებდა, ვერანაირი სავალუტო კრიზისს და გაცვლით კურსზე ვერანაირად ვეღარ იმოქმედებდა. ეს უკვე ნიშანია, რომ მათ უკვე ისეთი სისუსტეები აქვთ, რომ მათ არ სურთ, რომ ეს საჯაროდ იყოს განხილული, თუმცა ის განხილვა, რაც მოხდა, მაინც განხილვათ უნდა მივიღოთ, ის რაც წარმოდგენილი იყო ნაბიჯები. და ეს წარმოდგენილი, ისეთ აი ბატონ ზურაბოდიში რომ გასვეთინებ, ზურაბ ყემალაძემ ჩვენს ეთერში განაცხადა, რომ აი რატომ არ აჩვენებთ ხალხს იმ გეგმას, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ იქ კომიტეტ. Საქმე ის არის, რომ არ ვიცი, მე მინდა კითხოთ, თქვენ გაქვთ ეს გეგმა წერილობით? იმიტომ რომ მე ვერ მოვიპოვე. ეკონომიკის სამინისტროში დაუკავშირდით და მინისტრთან ბრძანა, რომ ყველას აქვს საშუალება, რომ მოიპოვოს. ეს არის სწორედ თავრობის სისუსტე, ესე იგი, იქ წარმოდგენილი პროგრამა, რომელიც ჩემი აზრით მათ ის ნაბიჯები, ასე ვთქვათ, პროგრამაც არისო ეს გარკვეული სხვადასხვა მიმართულება, ეს თეზისებად თუ ასე ვთქვათ action plan-ი როიც ამბობენ, ასე სამომენტო გეგმათ. ეს რა თქმა უნდა თავრობისთვის უკეთესია, ეს გამოქვეყნეს, დაიწეროს, საუბრები გაიმართოს. ესე იგი, ფაქტიურად დღეს ერთი ფურცელიც არ არსებობს იმაზე, რაზეც დაიფუძნება, გარდა ის, რომ თუ ვინმე ნახა ეს თავის დროზე ეს მოსმენა. და სინამდვილეში ჩვენ მოლოდინი იყო უფრო სრულყოფილი გეგმის, უფრო სხვანაირი ხედვების, მაგრამ რეალურად ეს არ აღმოჩნდა. თუმცა იქ არის პოზიტიური საკითხები, რომელიც თავრობას ეხლა კი არ უნდა დაედო მაგიდაზე, ეს უნდა დაედო 2013-ის დასაწყისში, 14-ის დასაწყისში და 15-ის დასაწყისში, თუნდაც რომ იწახის ამ პოზიტიურს, ის მაინც დალოცილო, ის მაინც აიღე და გამოაქვეყნე, რომ თქვი, რომ ამას ვაკეთებ, ამას მარტო დეკლარირებას უნდა ვაკეთე, მაგრამ ეს არის სწორედ, რომ ამ თავრობას არ შეწოს უნარი მართვის, არის დისკრედიტირებული, თავრობაში დისკრედიტირებული, მათ არ შეწოს უნარი და ამიტომ ამ თავრობაში არის, რა თქმა უნდა, რამდენიმე მინისტრი, რომელიც ნამდვილად ახალი მთავრობაც ჩამოყალიბდეს, ალბათ უნდა შეინარჩუნონ თავიანთი პორტფელები, მაგრამ უმეტესობა არის დისკრედიტირებული და შესაბამისად შეგვიძლია ჩამოთვალოთ არ ღირს ამ ეტაპზე, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ყველა მთავრობაში ყოველთვის რა არის. მოდი ბატონ ნოდარს მოუსმინოთ. ბატონ ნოდარ, აი თქვენ ხართ პროფესიონალი ეკონომისტი, რა თქმა უნდა, რომ არ მე თვითონ რთულ კითხვას გისვამთ და რთულ თხოვნად მოგმართავთ, ერთი წუთით რომ წარმოიდგინოთ, რომ არ ხართ ქართული ოცნების წევრი, მაინც ჩათვლიდით, რომ ყველაფერი რიგზია და ეს თავრობა სწორად მოქმედებს და შეუძლია რომ გამოიყვანოს სიტუაცია დღეს შექმნილი რომელიანი. ესე იგი 2 წუთით მე მინდა ბატონ ზურაბს უთხრა, რომ ესე ბატონი ზურაბი, როგორც პროფესიონალი, საკმაოდ მაღალი აზრის ვარ,
და არასოდეს არ გამიტარებია მისი გონირული წინადადება. Სხვა შორის იმ სტაგნაციის საწინააღმდეგო გონიერებებში ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გონირულად დაყენებული საკითხებია, რომელთა ნაწილს თავრობაც ითვალისწინებს და მათ მომავალ ტაქტიკაში არის. Ასე რომ მე რა ვქნა ფიქრობ რომ ჩვენ ეს დოკუმენტი გაგვეხილა იქ ვთქვათ მათ საკმაო ნაწილზე ჩვენ ახლა დადგენილებას მივიღებთ თუ არ ეს ერთი თემა. Magram meore uke sva tema, amito kide ertel komplimentat miigo patrono Zurabam, magram ai chven mivedit im sakitze ro mai quella quella gondiru tiandebaze mzasvas jamjonulat. Me ძალიან უგულმოდგმებით მინდა გამოხატო ბატონი დავითის ვიმათ, რომელთან ზოგი ორი წელი მუშავე და მთელი ცხოვრება მადლიერი ვიქნები, რომ ასეთ მაღალ დონეს პროფესიონალთან მუშაობდი და კიდევ უნდა ვიმუშაო რა დიდხანს ყოველ შემთხვევაში ამოწევის პარლამენტში, მაგრამ ბატონო დავით, ერთი რამე უნდა ვთქვათ ახლა. Ის რომ 5%-იანიც დაიღო პარლამენტში ახლა თქვენ თქვათ ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით თავის მოხსენებაში არც ეროვნულ ბანკს, არც საუდის სამსახურს, თუნდაც არ ჩვენ, როცა საკომიტეტო მოსვენები ჰქონდა, ალბათ თქვენს, რომელიც ძალიან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი ხართ, ჩვენ 5%-იან ზრდასთან დაკავშირებით რაიმე სერიოზული შენიშვნები არ ქონია. Არც 5%-იანს დასთანაც არ არის. იმ პერიოდში ალბათ ის ტენდენციები, რაც უფრო მოგვიანებით გამოჩნდა, ალბათ იმ თქვათ იმ დოზი დარჩანდა. Ამას ვლაპარაკო, რომ ჩვენ მაგას ვერ დავინახავდით პარლამენტში სრულყოფილად, იმიტომ რომ ჩვენ ეს მექანიზმები ანალიზირებული არ აქვს, მაგრამ ეს თავრობას უკვე რაღაცნაირად უნდა დაინახა. შეიძლება ხო ჩვენ ხო ვიცით, რომ უმრავლესობაში ჩვენ სიღრმისეულად არ ყოფილა რაღაც მოლოდინი, რომ უს რაღაც პრობლემები. Თუ შეიძლება აი თქვენი რომ დაიყავით, საკითხზე გადაწყვეტილებით სადამდეც მივედით, რომ თავრობა კი თუ არა ამ შემთხვევაში. ამას დავამთავრებთ, რომ ეს ალბათ ეროვნულ ბანკსაც უნდა დაენახა გარკვეული ტენდენციები და ალბათ სხვა მიბიძ იყოთ არა მოხსენებლები. Მაგრამ ამასთან აი რაც თქვენ ახლა თქვენ მე ისევ საუბრობ როგორც ვილაპარაკებდი თქვათ მე ახლა წარმოვიდგენ უფრო სხვა რამის აქვს მე აი თუ კი ბატონი ზურაბ თქვათ ეს 2012 წელს მომხდარიყო მსგავსი პროცესები რაც მოხდა დოლარის გამყარება თქვათ იქ საომარი ვითარებები სრულიად დარწმუნებულია ბატონი ზურაბს სხვა კუცხით ილაპარაკებდა ალბათ ძალიან ბევრი არგუმენტები ექნებოდა ეს დაჩვენება კი ნდო რეალური არგუმენტებია ისევე როგორც ალბათ დღეს უხლა ბატონ დავითაც რა ქვია ამასვე მეტყვი ალბათ რომ ისევ კოალიციის პარტნიორებში ვიყოთ ალბათ ასეთ ხმა შეიძლება ისეთ ხმა შეიძლება კეთილ დიდი მადლობა პრობლემები როა პრობლემებს არავინ არ მალავს ამ პრობლემებზე იყო საუბარი სწორედ იმ გაერთიანებულ კომიტეტების თავაზე დამრწმუნებით რომ უფრო მეტი კრიტიკული საკითხები ჩვენ თვითონ დავსვით რომელსაც წარმოგი რა ქონდა ხა ჭიდი თავს არ დამალოს ძალიან ბევრი რა ის გამოწვევები რაც გამოიწვია ვთქვათ ექსპორტის აქცენტირებამ რაც გამოიწვია ასევე ჩამორიცხვების აქცენტირებამ რაც ასევე ვთქვათ იმა რომ ჩვენ აქ იმპორტი რა ქვია ვერშე ბუნებრივია უნდა იქნას დაძლეული სპეციალიზებებით რომელზედაც ჩვენ ხელგვეწიფება და ამაში ალბათ ყველა საერთო ასე უნდა დიდი მადლობა მადლობა ალბათ მათი რჩევების სამკუთხით ბატონო დარს ეს პირდაპირ არ უთქვამს მაგრამ თქვა რომ არა მისი პარტიული ვთქვათ კუთვნილება ალბათ შეიძლება დათანხმებოდა კიდეც ესე გამოვიდა რომ ერთ თუ არ არის მითხოვს ეს სხვადასხვა მე აიპებთან დაკავშირებით გამოვთქვი აზრი და თქვენ სრულიად საწინააღმდეგო მოსაზრება გამოვთქვით. ეთყობა ჩვენ აქვს სხვადასხვა კატეგორიის კეთილი, კარგი, მაშინ მოდით მაყურებელთა თავში აფასოს რას ნიშნავს თქვენი პოზიცია. თქვენ გადაარტიალეთ და უკუღმა თქვით. კარგი, ესე იყოს. ბატონ ზურაბს მიმართავ, მიიჩნევ თუ არა რომ აი ეს პარტიული კუთვნილების გამო რაღაც პოზიციების დაჭერა დღეს უკვე ამის დრო აღარ არის, რომ არის მართლაც უკვე ის მომენტი, როდესაც რაღაცა უნდა გააკეთოს სასტრაფოდ, რომ გაცილებით უარესი სურათი არ მივიღოთ და რა შეიძლება ეს იყოს ეკონომიკას გულისხმობ რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, ჩე რა უნდა გააკეთოს ამაზე არაერთხელ ვისაუბრია, საჭირო არის ეკონომიკის კიდევ უფრო ლიბერალიზაცია, გადასახადების დაწევა, იმ რეგულაციების მავნებრივი რეგულაციების გაუქმება, რომელიც ამ თორბამ მიიღო და სხვა ბევრ კიდევ მავნებრივ რეგულაციაზე უარესკა, მაგრამ მე მინდა რამდენიმე რაღაცას უპასუხო, სამწუხაროდ ძალიან ცუდად მესმოდა, ალაგ-ალაგ მესმოდა, მაგრამ რასაც ყური მოკარი, მინდა იმას უპასუხო, ცხადია გარე ფაქტორები არსებობს, ისო დოლარი გამყარდა და ის რო უკრაინაში ომია და ის რო რუსეთის სანქციები დაუწესეს, ეს გასაგებია, უარესი გარე ფაქტორები არსებობდა, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში, მაგრამ
mai înțarsebuda, eu și procentianis, da. Magram, isu, s-a interesat de debate, pentru că s-a pinat să abuge de comitet, s-a ușdomare. Telia Moritz este gamalul bașii, bat în odare comisii Moadgile, al meu echave debate, bi, copil, s-a ușdomare, comitet este da, mis Mohamed Moadgile, am jamat asta, ismis criticam, taro bismimar, copil, s-a ușdomare, zgan, nu ca să văd, am trăit, as cuzgă, nu dam gare, oge, de urete, samet, s-a zis, biuge, de gare, oge, s-a ușdomare, milioane, larit, mașină, dam gare, as cuzgă, mașină, vit, hodi, am comitet, zgan, magre, mașină, am comitet, s-a ușdomare, bat în daviti, sula da martodan, taro bis politica. S-a auto, crizis, irace, hlari, s-a hez, dar is gaupa sureba, ezari, șede, Mulțumesc, Ani Gauaz Rebeli, politici, Ezar Mohtara, Taro Bauric, Ani Gargat Mușeau, Dada Echa Uce, Bianuar și Auria, Tamito Lari Gauaz, Ezar Mohtara, Misi Pascuzul, Dan Gari, Ocerec, Idi Adre, Dada Chadia, Zoga, Dada Patos, Baton, Dada Uce, Auzme, Veta, Habi, Amtorba, Samut, Surul, Iac, Sula, Dresul, Siro, Raime, Tipizm, Doba, Dai Brunos, Investore, Bizam, Tunda, Cigni, Mosahleovis, Dada Echa, Mačor, Zim, Gansko, Maromez, Dada Kani Saubret, Eritinga, Bizuarnaze, Amtorba, Chadia, Estorba, Dada Uce, Auzme, Dada Uce, Dada Uce, Dada Uce, Dada Uce, Dada Uce, Dada Auditi samsahuris, titon, samsahuris, biudžetis, șesrulebis, hadia, iho, sakmot, seriozuli, kritika, mačori, čemi gamosulat, iho, zalzem kritikuli, šeugliat nahod, tišana cerebi, mašin me vihave kolecis, seurida, maximalura, tračele, voda, šignidan kritika, eskola peri, čem smierihna, gamulenili, amitom, namdila, tvrda, uita, hoi, baton zurabs, mitumetes, gardami, saruca, šen šignidan, verahce, uko, imizineps, imizan, sračegili, და სურვილი გაქვს რომ განახორციელო იდეოლოგიურად რაც მიგაჩნია რომ არის საუკეთესო ქვეყნის ინტერესებისთვის და ხალხისათვის ამიტომაც გადადიხარ უკვე ოპოზიციურ ნაბიჯებზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თუმცა მე მადილას შემიძლია გითხრათ რომ იგივე ნაციონალური მოძრაობის პროგრამა არათუ იდეალურად ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია უამრავ საკითხებზე, არის რა თქმა უნდა საკითხები რომელიც გასათვალისწინებელიც არის და ალბათ სწორიც არის, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია და ამიტომ როგორც კი იქნება ამ საკითხის განხილვა საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტზე. Გამოძანდება ბატონი ზურაბი, ჩვენ იქ შეგვიძლია დეტალურად ვიმჟელოთ თითოეულ საკითხთან დაკავშირებით. მინიმუმის სავიზო რეჟიმი და შეზღუდვები, რაზეც მე მგონი ყველა მხარე თანხდება, ეს მაინც უნდა გადაწყდეს, მაგრამ იწელება უკვე რამდენი ხანია და ჩვენ ვერ ვიხილეთ, რომ ეს ხორციელდება გინდათ მიწის პრივატიზაციაზე შეზღუდვები და ასე შემდეგ. ბატონო ნოდარ, აი თქვენ ნახეთ, ვთქვათ, გამოკითხვის შედეგები, პირველ რიგში ხედავთ თუ არა თქვენ ესეთ ხალხის უკმაყოფილებას, თქვენს ურთიერთობაში ქუჩაში სიარულისას და რას ეუბნებით მათ, რას გააკეთებს ხელისუფლება იმისთვის, რომ Bunăbrivi, adamene, adecvaturi, biarian, adgan, im economicul gatul, sați mohua, zalim pe raxmec, asta grulia, adamene, sunt reacția, de sulet, zalim cu șteza, se sună ihos,
Magram amasta unda vtkvat erti ram. Me zalian minda სწორედ რაც ილაპარაკა ჩვენმა ოპონენტებმა ახლა დღეს. სწორედ დიდი ნაწილი სიმართლეა, მთავრობაც ძალიან ეფექტურად მუშაობს დღეს. დღეს ჩვენ ვართ ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე. ამიტომ პესიმისტური ნოტა ნამდვილად არ გვინდა. ის რომ მაგალითად 2014 წელს იყო საკმაოდ სერიოზული ეკონომიკური ზრდა, ჩვენ საბოლოო ჯამში 4.7%-ზე ავიდეთ. კი ბატონ 2004-2012 წლებში შეიძლება საშუალო 13 იყო, ამ მასში გადახედეთ თქვენ მეზობელ ქვეყნებს. რამდენი იყო ზრდა იმ პერიოდში, როცა ამ პერიოდს აგვი ვადარებთ. და ნახეთ ახლა დღეს გინდა რეგიონში, გინდა უახლოეს იმაში, თქვა ეკონომიკური ზრდის კუთხით და სხვა მიმართულებით რა ხდება და რა ის არის. ეს ბიუჯეტის შესრულება. ჩვენ გასული წელი არა კიდევ ვაგრო. ამიტომ ახლა ეს გამოწვევები რაც არის ახლა, მთავრობა ძალიან ინტენსიურად მუშაობს. ძალიან არ არის ამდგომარეობა კიდევ ვაგრო. ჩვენ ოპტიმიზმი საფუძვლები გვაქვს. Ჩვენ მართალია ძალიან სერიოზული მუშაობა იქნება ბევრი ეს მიმართულებით გასაცევი. Magram, ის რომ შესაბამისი ღონისძიებები არათუ დაიგეგმა, არამედ შესაბამისად უკვე მოქმედებების დაიწყო. სადაც კიდევ ეთხოვ ახლა ჩვენ მინიმუმი ახლა ვთქვათ ბიუჯეტთან დაკავშირებით. ჩვენ მინიმუმი ალბათ უნდა დაველოდოთ კვარტალს, უნდა დაველოდოთ მარტის დასრულებას და შემდგომ უკვე შესაბამისი ვთქვათ ბიუჯეტთან დაკავშირებული კორექტირებასთან დაკავშირებული შემდეგ უნდა გასაზრდოთ. ახლა არასოდეს ამ ბოლო წლების განმავლობაში ასე ინტენსიურად არ იყო მუშაობა ინფრასტრუქტურ პროექტების მუშაობა მიდის ესე ძალიან მაგალი აქცევა თუ უყურებთ ტელევიზორს მე არ გულისხმობ ძალიან მაგალი აქცევა ეს მაგალი ოცნების ტელევიზიას ნახავდით რომ უმეტესობა აი ამ თანხის ინფრასტრუქტურაში იხარჯება არის გაფლანგული ინფრასტრუქტურაზე იხარჯება არის გაფლანგული ფული წალში იღება ეს აბსოლუტო არა გასკვი აბსოლუტო აი რას ახლაბო კონკრეტულ მაგალითს აჩვენოს მედია გაჩვენებს ჩვენი გადაცემა სხვაებიც დამადია ეხლა ამ პროფილის გადაცემა რო არის ეხლა აი რა ვიტყოდი რომ ესე რაღაც გამიზნულად რას ქვია ინფრასტრუქტურ პროექტებზე ასეთი აცება არ ყოფილა არც ერთ წელსა დამერწმუნეთ იმაში თუ კი ათვისება ასეთ ტემპებით გაგრძელდება 9 თვის 10 თვის შემდეგ გაგრძელდება და შეიძლება ჩვენ პარამეტრების შეგვაკეთოს სხვა რამეები პროექტებს რომელიც ინფრასტრუქტურაზეა დაიფლანგება ხალხს წყლის სისტემა უნდა აღუდგინონ მილიონებს ხარჯავენ და ხალხს წყალი არ მიეწოდება სად ეგა სად აი მე კარგი სათქიში დაკვატიჟებ ჩვენ თან გაჩვენებს არა ბატონო თუ ანალიზს აკეთებ ბატონო ანალიზი გააკეთეთ და ეგრე ახლა თუ ეგრე ახლა მომართულია უნდა ილაპარაკოთ ეგრე რაზე თქვენ მკითხეთ სად არის და მე გაჩვენებ იმიტომ რომ 1 და 2 არ არის ძალიან ბევრი ასეთი მაგალითი ერთხელ უკვე წარეთ შევსწრი როცა თქვენ იმაში მივიღე მონაწილეობა ერთი თქვი მეორე და სხვა მეტი შეცდომა არ დაუშვა და იქნება ძალიან ინფრასტრუქტურულ პროექტებში აიღეთ ესოღეთ მონაცემები აიღეთ და იმის მიხედვით ილაპარაკეთ რა ათუსება არის მაღალი ასეთი მაღალი აცება არ ყოფილა. იყო შარშან პრობლემები, იყო შარშანწიფო პრობლემები, რაღაც მიზეზების გამო. ეხლა რაც არის კარგი, თქვიც ეგეც რომ ამ კუთხით კარგად მივდივართ. აბა რა შეიძლება ბედახ ესე იფლანგება ფული, არ კეთდება წყალი, არ იგება და არ არის აქტივი. კი ბატონო, ილაპარაკეთ ეგ და აღმოჩნდა ლაპარაკობ და ვაჩვენე. მოვალ თქვენ სტუდიაში და აი თქვენ ხო, იმედია ბოდიჟს მოხდეთ მოგიცევთ. ხო, გააჩინე რა გზით მოყვალთ, იმიტომ რომ ორმოები არის ქუჩაში ყველგან ძალიან ბევრ ადგილას ალბათ. როგორ მე მოვალ ისა რა ვიცი. ძალიან თქვენ და აულით ორმოს მოყვალთ, კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. და პრაჟო ეს ორმოები ამ ორ წელიწადში არ გაჩენილა. არა, როგორ არა? აა, კარგი თეთ. კარგი, მე გაჩვენებთ რომელი გაშტა. კაცი, ძალიან დიდი მადლობა. კეთილი, ნუ სამწუხაროდ არ მოხდა კონსენსუსი იმაზე, რომ ძალიან სწრაფი მოქმედება საჭირო და